მე არ მინდა ვიყო მსხვერპლი. ამიტომ არ ვაპირებ ამ როლის თამაშს. როცა გამთენიისას თავისი ქმარი თერეფის კუთხეში ჩაკაცილი იპოვა, ისიც ზუსტად ასე იჯდა. მეზობლის ძაღლის ყეფა აღარ ისმოდა. მას, ანუ ცოლს, უცნაური შეგრძნება ამეძებს. ნელა და გაჭირობით ახალს თვალს. ოთახში ბნელა. საწოლის მეორე ნახევარი ცარიელია. ცარიელი, მაგრამ არეული. ზუსტად ორი წამით იჯერებს, რომ დღევანდელი დღე დაესიზმრა და სინამდვილეში მისი ქმარი არ დაბრუნებულა. ამასობაში ნელ-ნელა ფხიზლდება და არაფერი დასიზრდებია. ქმარი მართლაც დაბრუნდა და მთელი 16 საათი გაატარა სახლში. მუსიკალური გაფორმება და ხმაურები მაყურებელს დამატებით ინფორმაციას აწვდის და ამასთანავე სპექტაკლის ემოციურ ფონსაც ქმნის. პრინციპში რაღაცა იმ დონის აბსტრაქციას ვცდილობთ რომ მივაღწიოთ, სადაც რაღაცებს ისეც ვლაპარაკობთ, რასაც მაინც და მაინც სიტყვები არ ჭირდება ხოლმე. თავარი კითხვა როცა პრომეთეს ესქილეს გარშემო დავსხედით იყო როგორ შეიძლება იყოს პიესა დინამიური, მაშინ როცა მთავარი პერსონაჟი მთელი პიესის მანძილზე მიჯაჭვულია. მოვიდა ზევსი შიკრიკი, მისი მონა ჰერმესი. თავის ბატონის დანაბარები მორჩილად უნდა გადმოგცეს. და ჩვენი მთავარი კითხვები იყო შესაძლოა თუ არა ის ეკვივალენტები, რასაც ფიზიკურად ვაკეთებთ მანამდე, შეიძლება თუ არა ეს ეკვივალენტები ხმოვანი იყოს, შეიძლება თუ არა მიზანსცენა არსებობდეს ხმაში, გარკვეულწილად ვოკალური მიზანსცენა არსებობდეს ისე, როგორც არსებობს ოპერაში და ბოლო ნაწილი არის მთლიანად ამ პრინციპის დაცვით, როცა ხმა არ არის, და ვთქვათ, ის ტონალური ცვლილებები, რომელიც მსახიობებს აქვთ, არ არის მხოლოდ ჩვენი მუსიკალური გემოვნებით აწყობილი, არამედ ჩვენ ვცდილობდით, რომ ზუსტად ისეთივე ასოციაციები მოგვენახა, ოღონდ ხმოვანი ამ შემთხვევაში, როგორც მანამდე ვეძებდით მოქმედებაში. ხედი და მეტიკური შენი სიტყვები შეეფერება ფერტების მსახურს. ახლა ოლიმპოს კლუბელები ფიქრობთ რომ მარადმანის სიტყვები თუმცა აგერ რომ საფუძველი ყარით მიგაცოს როგორ დაიხო რიგირად. მალე ვიხილავ მესამეს საბლადაც. ამან ფიქრობ რომ ფერტების მანური მორჩილება შეეფერება. რა ის თაჩებთან მოხედი ხარ იმავიცით ისე უკან გაფრიდი. ჩემ გამერებს ვერ შეიძლება გაგისტუმრებ შეხელცარი. აჰა, მაგ სულელი სიმამაც თუთანის მორევში ჩაუშვი. ჩემი ტანჯვამი შენია მაგ შენს მონობა. აჰა, ხო როგორ რა კლდის მონობა ჯობია ვიდრე სევსის. რაც შეეხება დეკორაციას, რასაკვირველია, ეს ერთი მხრივ ყველაფრისთვის ერთდროულად არის, როგორც იმისთვის, რომ მსახიობს მიეხმაროს, ისევე იმისთვის, რომ მაყურებელი აღმოჩნდეს გარკვეულ ატმოსფეროში, რომელიც კიდე დამატებით რაღაცას მოყვება, რასაც ტექსტი არ ყვება. მე მგონია, რომ ქეთის ძალიან საინტერესო კონცეფცია ჰქონდა ნადიბაიძეს, რომელსაც უნდოდა, რომ ესეთი სტერილური, თეთრი, ახალად გარემონტებული, ასე ვთქვათ, კედლები, რომელსაც ერთი ლაქაც არ ეტყობა, ამ წამს შეღებილია თითქოს, იდგეს სანაგვეში. და ვთქვათ, ისევე როგორც ეს კედლები გარკვეული ასოციაციით, ჩვენ ამაზე გვილაპარაკია არაერთხელ, რომ ჩვენ სახელებს არ ვარქმევთ რაღაცეებს, გარკვეული ასოციაციით უნდა იწევდეს იმ ქედს, რომელზეც ამ კაცს მიაჯაჭავენ ბოლოს. მე მგონია, რომ თქვათ იგივე ეს კარი, რომელიც რეკონსტრუირებულია გარკვეულწილად და თავისთავად ისეც კი პერფორმანსის ნაწილია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ საიდან მოდის ეს კარი, ჩვენ ხედავთ ყველაფერს როგორ არის გაკეთებული.
და ეს ჩვენი მუშაობის სისტემაში ძალიან მნიშვნელოვანია ასევე. მაგალითად თუ აიღებთ ამის მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ იგივე მკვლელობის სცენა, რომელიც სპექტაკლშია, ხო, იქ არ არის უშუალოდ მკვლელობის ეპიზოდი. არ არის ასე ვთქვათ განსახიერება მოკვლის პროცესის, არამედ არის რეკონსტრუქცია საბოლოო პუნქტის, ასე ვთქვათ, ან იმ პოზის, იმ მდგომარეობის, რომელიც ხელს აქვს, როცა უკვე უსულოა, როცა ვეღარ იჭერს თავის თავს, ხო? ეს შეგრძნება მახსოვს. ეს ჩემი პირველი მოგონება. ეს გზობა არასოდეს გამეორდება, მაგრამ სულ მახსოვს. ძიმია! ძიმია! ჩავხსენ თქვენ ძიმია. ძიმია, ბეჭები ძიმია, ხოლმე ეს ხალხი შეგრძნაი ძიმია. ჩავხსენით! რაღაც ძიმია. ძიმია! აა, ხოლმე ხოლმე ძიმია, ძიმია. არა, ისაც ამ დღეს ყველაფერი მასე დაკარგა. რასაც შემდეგ იქნება ყველაფერი მოასწრო. თავი. ძიმია. ანუ ჩვენ ვაჩვენებთ ეს როგორ კეთდება. ჩვენ ვაჩვენებთ იმას ყოველთვის ხას უსვამთ ხოლმე იმას, რომ რომ ეს არის სპექტაკლი, რომ ეს არის პერფორმანსი, რომ აქ არის მაყურებელი, რომ ჩვენ ვართ თეატრში. იგივე წარმატებით მე მგონია, რომ ამ დეკორაციასაც არა აქვს დეკორაციის პრეტენზია, თუ შეიძლება ასე ვთქვას, ეს დეკორაცია არ ქმნის სხვა სამყაროს აღქმას. უბრალოდ რაღაც გარკვეულ ჩარჩოში სვამს. და უბრალოდ მე მგონია, რომ პირიქით იმისთვის არის, რომ მაქსიმალურად თქვათ სივრცე დაგვიტოვოს ჩვენ იმისთვის, რომ ჩვენ ვიფიქროთ აქ რა შეიძლება და ყოფილიყო ამ და ამიტომაც არ არის გადატვირთული სივრცე. ეს ჭრილობა თითქოს ერთი იყო, მაგრამ თან რამდენი დედასთან ან მამასთან ერთად სეირნობისას ყოველთვის უყვარდა ბორდიურზე აძრო. აუცილებლად იქ უნდა გაეოდა ზუსტად ერთსა და იმავე ადგილას ორჯერ წაიწა. ეს ადგილი დაწეული იყო ეთქობა ან მოჯა და ორჯერ წაქცევის შემდეგ თვითონ წავიდა იმ ადგილას. იმავე ბორდიურზე გაიარდა, ისევ წაიქცა და ისევ ის ჭრილობა გადაიქცა. რახან თვითონ სპექტაკლს ქვია პრომეთე და რახან გამჭოლი თემა არის სპექტაკლის პრომეთე, ან ვთქვათ, სხვადასხვა ციტატებია გაბნეული პრომეთესი და ვთქვათ, ნიჯაჭულობაზე ამთლიანად, ხო? აა, რაღაც ესეთი ვიზუალური მეტაფორა იყო თითქოს ეს მწერი კინძის თავით ჩამაგრებული, როგორც რაღაც უმნიშვნელო პატარა არსება, რომლის სიცოცხლესაც ჩვენთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, არ ვაქცევთ ხოლმე ჩვენ ყურადღებას და ის პატარა კინძის თავი, რომელიც ადამიანისთვის ძალიან პატარაა, ხო? ამ წერისთვის სასიკვდილო მიჯაჭველობაა და იქ რჩება, ასე ვთქვათ. იქიდან ის თავს ვერ დაიხსნის, ისევე როგორც პრომეთე ვერ დაიხსნის თავისი ძალით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდია ტიტანია, ხო? ვერ მოახერხებს ამ ჯაჭვების აგლეჯას და ეგ არის რაღაცა ესეთი გამჭოლი მეტაფორა ამ სპექტაკლში, რომ შენი სხეული არ არის დამოუკიდებელი და ილუზიაა დამოუკიდებლობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არც არსებობს, უბრალოდ ბევრი რაღაც გაჯაჭვავს. საკუთარი გრძნობები გაჯაჭვავს. თქვათ ვიღაცას, ადამიანს, რომელსაც თქვათ როგორც ერთ-ერთი გმირი, რომელსაც კატო კალატოზიშვილი თამაშობს, დაღუპვის მერეც კი ვერ აღწევს თავს ამ რაღაც სასიყვარულო მიჯაჭულობას, ხო? და ეს ესევეა ბევრი, თქვათ, ესევეა, თქვათ, ყველა ადამიანი შედგება თავისი ჭრილობებისგან, ტრავმებისგან და არც ისე სასიამოვნო და კარგი მოგონებებისგან ერთდროულად და ამიტომ, თქვათ, ამ მოცემულობაში დამოუკიდებლობა არის ილუზია. ძალიან ძნელია გამოვყოთ ერთი კონკრეტული მსახიობი. ყველა ერთნაირად ძლიერია. ეს სპექტაკლი თითოეული მონაწილის სულიერი ერთიანობის შედეგია. რთულია იმ ფიზიკური თუ ემოციური დატვირთვის გაძლება, რომლის ატანაც მსახიობებს უხდებათ. მე რაღაც ახლა ვიტრაბახებ და შევაქებ, რახან აქ არც ხედავ მსახიობები. მე და დათა ამ სპექტაკლზე ისევ მუშაობდით, რომ თქვა, ჩვენ განსაზღვრული გვქონდა გარკვეული
პირობითი როლები თითოეული მსახიობისთვისაც, ვინ რას გააკეთებს ამ სპექტაკლში, ვის რა როლი ექნება. შეიძლება ესე გამოკვეთილი პერსონაჟი არ იყოს რომელიმე, მაგრამ აი ვინ რა იდეა უნდა გაახმოვანოს, ხო? და რაც შეეხება სირთულეს, მქონდა ესეთი პრინციპი აღებული, რომ არ უნდა დავზოგოთ არც ერთი მსახიობი და არც ჩვენი თავი, იმიტომ რომ თუ თქვა მე სცენა მე პირადად როგორც მაყურებელი თუ სცენაზე ვუყურებ რაღაცა ისეთს რაც ადვილია ძალიან გასაკეთებლად, მე ეს არ მაინტერესებს. მე გულისხმობ იდეის სიღრმესაც, ფიზიკურად შესასრულებელ რაღაც დავალებასაც, რაც მსახიობს აკისრია სცენაზე და შინაარსაც, რა აი რთულ შინაარს, რომლის გადმოცემას ის ცდილობს ყველაფრით, თავის სხეულით, სიტყვით, ხმით, ჟესტით თუ სხვა საშუალებებით, ხო, ჯამში. ამიტომ მე მგონი არა რომ მე პირადად ასეთი თეატრი მიყვარს, როდესაც ვუყურებ რაღაცას, რაც ჩემი შესაძლებლობების ზღვარს მიღმაა და ამიტომაც არ ვარ ალბათ მსახიობი. კარგ ამბავს, სუდი რატომაც მირჩევნია არის მოსმენა. როგორ ისმენენ სუდ ამბავს. განცხადებული მომხრებელი ფართოთ აჭრის თვალებს, მაგრამ მომუშტავს და ისევ შის ხელის გულებს. ჩემს თვითონ სიტყვას ეკიდება მაამებულ ყურადღებაში მომყვებებს მაშინ, როცა კარგი ამბავი მსმენელს აცინებს. გამუდმებით გაწყვეტინებენ, გახარებულებს ისე ეჩქარებათ საკუთარ თავს, მიულოცონ ბედნიერი იყვარი რომ მონაყოლის ნახევარს ყურადღებას არც კი აქცევენ. აი ჩემი ამბავი კი ისე ცუდია, რომ სიტყვა ცუდი ოდნავადაც არ შეებერება. ჩვენი მსახიობები ის ბედნიერი შემთხვევაა ჩვენთვის, რომელიც ამის საშუალებას გვაძლევენ, მათ ყველაფერი შეუძლიათ. მე პირადად წერის დროს და დათასად შეგვიძლია ვიყოთ ძალიან უკომპრომისოები, ანუ ბოლომდე დავწეროთ ის, რაც გვინდა, იყოს რთული და უშუალოდ არ იყოს ესეთი სწორხაზოვანი ლინეარულად დალაგებული სიუჟეტი და კონდეს იმის იმედი, რომ მსახიობები ამას დაძლევენ და მგონი ამას კარგად ართმევენ თავს. ფაქტი ფაქტად რჩება, რომ მუშაობის პროცესი იყო ყველაზე რთული. სასიამოვნო, საინტერესო, მაგრამ ძალიან რთული. ძალიან რთული და ეს არის, შეიძლება ხმამაღალი ნათქვამებით გამოვიდეს, მაგრამ ყველა სპექტაკლი ასე თუ ისე, რაშიც ადამიანი მონაწილეობას იღებს, მერე რაღაც დროის მერე ეს გადადის ასე თუ ისე მექანიკაში. ცუდია რა თქმა უნდა, მაგრამ ძალაუნებურად ესე ხდება ხშირ შემთხვევაში, ხო? ეს სპექტაკლი, რომელიც მექანიკაში არასდროს არ გადავა. დარბაზში ექიმი არის ვინმე? ეს სპექტაკლი, რომელსაც ყოველ ჯერზე ჭირდება ალბათ ადამიანის ცხოვრების უდიდესი ნაწილი, დრო. მე ვიძახი სამომავლოდ რაღაცა ენერგიას გაცლის მართლა და მე ეგეთი შეგრძნება არასდროს არ მაქვს არც ერთ სპექტაკლზე და არა იმიტომ რომ რაღაცა მაინც და მაინც ეს უფრო ამაღელვებელია ან ის უფრო ნაკლებად, არა, და თ სხვა სპექტაკლებს თანაც რო შევადარო, ეს არის სპექტაკლი სადაც გულწრფელად შემიძლია ვთქვა რომ შიგნიდან აი ყველაფერს აი რაღაცა მართლა მგონია რომ რაღაცა ორგანოები მეწებება ერთმანეთზე იმ კონკრეტულ მომენტში, როდესაც არ ვიტყვი რა, ანუ როგორც მიხვდებით თქვენასაც გულისხმობ. გამარჯობა. სახლში არ გთხოვთ სიგნალის შემდეგ დადოთ შეტყობინება. სამოცდამეორედ კი ეტყვი. რა საინტერესოა, რომ ხელო მეხსიერება ქონია მაგ შენს ავტომოპასუხეს. ალბათ ადგილი აღარ დარჩება ძველ შეტყობინებებს ახლებს გადააწერს ზევიდან, ან მიპასუხებით რო სახლში ხარ. მიპასუხე. მიპასუხე! გონია რომ როგორც ადამიანი შეიძლება ვთქვა რაღაცნაირად გავიზარდე ამ სპექტაკლის დადგმის პროცესში და თითქოს რაღაცა უფრო მეტად გაიხსნა აქ, არ ვიცი, ყველგან. შეიძლება ადამიანმა ცხოვრებაში რაღაცა რთულს რო გაივლის, რაღაცებს მე უფრო მეტად აცნობიერებს, ან უფრო მეტად ეგუება, ან უფრო ადვილად ძლევს რაღაც სირთულეებს და
ამ შემთხვევაში ალბათ ეს სპექტაკლი ჩვენთვის ეს იყო. მარტო ჩემ თავზე ამ შემთხვევაში ნამდვილად არ ვულაპარაკობ. ეს სპექტაკლი აბსოლუტურად ყოველთვის გახდა რაღაცა კათარზისი. აღმოჩნდა. არ მახსოვსად მეჩხერება. ანუ მელა რატო მიდივარ, იქნებ არ მეჩხერება, ვიღაცის ფანჯერაში ვიყურები. თითქოს ხელის გულზე მიდევს ეს ბინა. ვიღაც კაცის ის ფერხსენებ ბინა. არაფერს არ აკეთებს. სის და არაფერს არ აკეთებს. თან მეხმარება თან ხელს მიშლის. ალბათ ეგრეც უნდა იყოს. ძალიან ბევრი ჯერ იყო იმაზე ლაპარაკი, რომ იმიტომ რომ თლიანად მთელი წყალი ჩამდიოდა პირში და მე ვეღარ ვახერხებდი რომ ელაპარაკას ვიყო. რაღაცა ხელები ცოტა განზე დაიჭირე ისქენი, ისქენი მომენტში ხო ვერ დაიწყებ რაღაცა ტექნიკურ მხარეზე ფიქრს და ნერვიულობას, რომ რაღაც ეხლა არასწორად მიჭირავს, არ ფიქრობ ესეთ მომენტებში ამაზე. ალბათ აი კონკრეტულად აი ეგეთი რაღაცები მექანიკაში უნდა გადაგეზარდოს, რომ რაღაც ქმედებები აბსოლუტურად ისე მკაცრად და ისე აუცილებლად უნდა იყოს ესე და არა ისე. ყველა დეტალი გათვლილი იყო და ყველაფერი დათა მერთხელ შემომთავაზა კიდეც, რომ თუ ესე გზღუდავს, რომ ვეღარ ახერხებ ლაპარაკს, შეგვიძლია არ ვქნათ. რა თქმა უნდა, მე მგონი არასწორი იქნებოდა, რომ ეს მე თქვა, რომ ხო არ უქნათ. ამიტომ ესეც უნდა დავძვლიოთ ან ყოველ სპექტაკლზე. უბრალოდ ზის და არაფერს არ აკეთებს. ვერაფერს მე როგორი ეს საერთოდ არაფერს კეთება. ყოველ ორ წამში ერთხელ ვაქნა მოკლის და ამ კაცს ანთებულ ფარებს თვალებში ანათებს. ვიდამი ოთახში იჭრება შუქიმის ბინაში. კენით დათასროებ კითხვა დაუსვით. დაძლევენ თუ არა. ალბათ მაგიტო არის დათასთან ყველაზე საინტერესო მუშაობა და ყველაზე კარგი მსახიობისთვის, რომ რაც არ უნდა იყოს, რა პრობლემასაც არ უნდა შევეჯახოთ ან რა სირთულესაც არ უნდა შევხვდეთ, ყველაფერზე იძახის, რომ ამის დაძლევა არის შესაძლებელი, უბრალოდ უნდა მოიძებნოს ხერხი. მაგრამ სხვა იყო ადრე. მაგრამ ვერ ვიხსენებ! თითქოს მე და ვიღაც სხვა აქ ხშირად მოდიოდით და საათობით ვუყურებდით, ოღონ ვერ ვიხსენებ რას ვუყურებდით! ან რატო მოდიოდით აქ ასე ხშირად? ვერ ვიხსენებ რა, ან ვინ ცხოვრობდა აქ სანამ ამ ხეების დაიკაპნენ ასე ახლო ახლოს? ალბათ ადამიანს უნდა გაუმართლოს ცხოვრებაში, რომ ისეთ ხალხს და ისეთ პროფესიონალებს უნდა შეხვდეს ცხოვრებაში. უნდა გადაგეღობოს რაღაცნაირად ცხოვრებაში აი ეგეთი მომენტი, რომ მე ამ მდგომარეობაში რჩები და მე გაქვს საშუალება, რომ იმუშაო იმ ხალხთან, ვისთანაც მე ვმუშაობ, მაგალითად იდგე იმ ხალხთან ერთად და იმ მსახიობებთან ერთად გვერდზე სცენაზე, რომლებთან ერთადაც მე ვდგავარ. ძალიან დიდი იღბალი არის ალბათ ეგ ჩემ ცხოვრებაში. ძალიან დიდი იღბალი არის, იმიტომ რომ ეს არის ხალხი, რომელსაც ყოველთვის მინდა რომ გავუსწორდე და არა ცუდი გაგებით არ მინდა რომ შევეჯიბრო, ანუ პირიქით. ეს არის რაღაცა მოტივაციის მომცემი ხალხი და მგონია რომ ჩვენ ყველა ერთმანეთისთვის ესეთები ვართ. ჩვენ ვართ ერთმანეთის მოტივაცია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ისეთ ხალხთან ერთად ვდგავარ გვერდზე, რომელიც ყოველთვის მეტყვის, რომ მეტი შეგიძლია, მეტი გააკეთე. ან ამას ესე პირდაპირ არც არასდროს არ ვარ პირიქით. აი ძალიან გვერდში მდგომი მეგობრები მყავს მე. ისინი ჩემი მეგობრები არიან პირველ რიგში და არ ვიცი, რაღაცა ყველაფერი მერევა, როგორც ამ სპექტაკლშია, ყველაფერი, ყველა ემოცია და ყველა განცდა, ყველა სიტყვა ერთად მოდის და ვეღარ ხვდები რაზე ვილაპარაკო, მაგრამ იღბალი არის ჩემი აზრით ის, რაც ჩემ ცხოვრებაში ოდესღაც მოხდა, რომ მე შევხვდი ამ ხალხს.
სად მიდივარ, აღარავის აღარ ხედავ. ხელი მომეცი სათხა. ვერ მიხსენებ საცხო. შეთან მოდივარ, მაგრამ ვერ მიხსენებ სად ცხოვრო. ნადამარ პასუხო. მე რამდენად დაგინეკე ვერ მიხსენებ. სად ვარ ეს რა ქალაქია? რა არის გმირთა მოედანი? გამარჯობა. სახლში არის სიგარის შემდეგ დატოვეთ შეტყობინება და ტელეფონს არ მოსცილდეთ, სანამ არ გადმოგირეკოთ. ისმის ხოლმე კითხვა, რომ აი ვთქვათ, თანამედროვე დროში შეუძლია თუ არა მაყურებელს კათარზისი განიცადოს მაგალითად. იმის ფონზე, რასაც ხედავს ყოველდღიურად, იმის ფონზე, რაც ესმის, რა სურათებიც აქვს, აი წამში ერთხელ, ხო, ის შემზარავი კადრები, რომელსაც ხედავს ხოლმე ან ასე შემდეგ, ან თვითონ არის მოწმე. შეუძლია თუ არა ამის ფონზე კათარზისი განიცადოს ისეთ ადგილას, როგორც თეატრია. მე მგონი შეუძლია, ოღონდ შეუძლია იმ შემთხვევაში, თუ მას გარკვეულწილად იმ დროის სტრუქტურას ურღვევენ, რომელიც მას ყოველდღიურობაში აქვს ხოლმე. იმიტომ რომ ისინი იმდენად მიჩვეულები არიან ამ რიტმს, რომ ამ რიტმში უკვე ვეღარ აღიქვავენ ვერაფერ მძაფრს. რაღაცა დროს უნდა გაჩერდეს ეს დრო, უნდა შენელდეს და ეს არის პირველი, რაც თანამედროვე ადამიანზე მოქმედებს, რაც მის აგრესიას იწვევს ასევე ძალიან ხშირად და რაც ღლის, მაგრამ ეს არის სწორედ ის მომენტი, მე მგონი, რომელიც შეიძლება იყოს გზა გარკვეულ კათარზისამდე. უნდა ვიყო, იმიტომ რომ ვარ ქმედურარიანი, ვარ მოქალაქე, ვარ მამრობითი სქესის, ვარ შესაბერისი ასაკის, უნდა ვიყო, ვალდებული ვარ. მოკვდი, ეგრე არ შეიძლება. ეგრე არ თამაშობ თავბატონებო და ბატონებო. კარგი, მე ვითომ ექიმი ვარ და გადაგარჩინე. ეგრე არ თამაშობ ძირფასო თავბატონებო და ბატონებო. კარგი, ამერთხელ თავიდან შემესროლე და მე მოკვდები. ბა! აი, არ ვიცი, ახლა შეიძლება ისეთი ნათქვამია, მაგრამ მე მაინც ხედავ, რომ ეს არის პანო ჩვენი რეალობის, ჩვენი დამოუკიდებლობის და არა მხოლოდ დამოუკიდებლობის, საერთოდ ალბათ საქართველოს ისტორიის, რომელშიც ამ ისტორიის გადმოცემის ძალიან ძიმე ტვირთი, რა თქმა უნდა, აკეთებს მსახიობებს, რომლებიც არიან მართლა ერთმანეთზე უკეთესები. ეს მსახიობებიც ისევე, როგორც იზრდება დათა, იზრდება დათო, იზრდება მათი თეატრი, არა პროფესიონალური ნათქვამია, მაგრამ მაინც მინდა გავიმეორო, რომ მათ აჯობეს საკუთარ თავს, იმიტომ რომ საკუთარ თავზე აიღეს ის მისია, რომ ეჩვენებინათ ძალიან ბევრი ადამიანის სახე, ბევრი ადამიანის ბედი, ბევრი ადამიანის ისტორია და როგორ არის განზოგადებული ეს ყველაფერი ჩვენი ქვეყნის ისტორიად. ურთულესი, უმძიმესი ეტაპების შემცველია, ვიცით ეს ჩვენ ყველაფერი, ჩვენი თავგადასავალი, ჩვენი ქვეყნის ამბავი. შეკრულია სპექტაკლი. არავინ არ თქვას, რომ ეს აი ესეთი ამ სიუჟეტურ მონაკვეთებზე მონოლოგების აგებული სპექტაკლი ეპიზოდურია. არავით არ შემთხვევაში შეკრულია, იმიტომ რომ მას აქ მართლაც რომ თავარი გზავნილი უნდა იყო. და ბოლოს კითხვა, ფერფლი. არა მგონია ამ თაობას ფერფლი დარჩეს მხოლოდ. ნამდვილად არა მგონია და ეს მართალია სიბნელეში ისმის, მე მგონი, და მაგრამ კითხვა ისმის. ამის დასტურია თუნდაც ეს სპექტაკლი. ამის დასტურია ის, რომ ამ შოუკეისზე ამდენი ახალგაზრდა და ძალიან საინტერესოდ მუშაობს. ამის დასტურია ის, რომ ყოველთვის რაღაც ძალას პოულობდა ქართველი და საქართველო იმისთვის, რომ
სული მოეთქვა. უბრალოდ ჩვენ თავში ჩავიხედოთ. აი ეს გზავნილიც არის ჩვენ თავში. თითოეულ ჩვენთაგანზეა დამოკიდებული ფერფლი იქნება მხოლოდ. მაგრამ იმ ფერფლიდანაც ამოსვლა შეიძლება, ნუ გავიწყება თვითოლოგია. Gainzeri. ეს იყო აი ჩემთვის მართლა არანაირად მოულოდნელი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი კიდე ის რაც შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ კიდე ახალი წახნაგები გამოჩნდა სამსახიობო ხელოვნებაში, ახალი წახნაგები გამოჩნდა თეატრის შესაძლებლობებში და ნუ თავისთავად ხალდი, რა თქმა უნდა, ახალი შესაძლებლობები და გზები, რომელსაც ადგას დათა, რომელიც აი მართლა ნეონელად უჩქარჩქარა, არ ვიცი, ავითარებს ახალ ეტაპზე გადადის, ახალ მიმართულებებს პოულობს და ახერხებს ძალიან ესე თავისუფლად ამ ახალი მიმართულებების განხორციელებას და ვფიქრობ, რომ ეს სპექტაკლი კომეთე დამოუკიდებლობის 25 წელი ალბათ ოდესმე 100 წლის შემდეგ შევა საქართველოს ქართული თეატრის ისტორიაში ისევე როგორც აი დღეს ჩვენ შეგვილაპარაკოთ ისეთ დიდ და მნიშვნელოვან საეტაპო სპექტაკლებზე, როგორებიც ანუ არ ჩამოვთრი, მაგრამ ვიცით, რომ აი ესეთი სპექტაკლები ჩვენც მოვესწარი ზოგიერთ მათგანას საბედნიეროდ, საიდანაც ალბათ იწყება ძალიან ბევრი ათვლის წერდელი საერთოდ აზროვნებაში, ჩვენი კულტუროლოგიურ, ასე ვთქვათ, შრეზე და მანამდე, რასაც არ მოვესწარით, რაც ვიცით, რომ არსებობდა, რამაც დღემდე აი ასეთად მოიყვანა, აქამდე მოიყვანა ქართული თეატრი. ჯერ მხოლოდ თვალები და მზერა. სხეული. თვითონ ჯერ არ არის. ეს მისი პირველი მოგონება. ახსოვს ჯერი. და ის აუცილებელი შეგრძნება, რომ ახალი, რომ აქამდე არ არსებობდა. მისი სხეული. ზუსტად იმასაკისაა, რაც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობა. გაიგე